ჯეოსელ სტარტაპი წარმოადგენს მარტივი ინტერფეისისა და გამორჩეული დიზაინის მქონე აპლიკაციას, რომელიც გირჩევთ ქართულ ენაზე გაწვდით ინფორმაციას პოპულარული და თანამედროვე აპლიკაციების შესახებ. გაძლევთ მათი გადმოწერის საშუალებას. აპლიკაციები დაჯგუფებულია თემატურად, რაც ამარტივებს საჭირო პროგრამის გადმოწერას. აპლიკაციის გადმოსაწერად სმარტფონიდან ეწვიეთ startup.jeosl.ge. თქვენი ტელეფონი ავტომატურად გადავა Google Play Store-ზე, საიდანაც შეძლებთ ამ აპლიკაციის გადმოტვირთვას. შევდივართ ბრაუზერში, ვწერთ startup.jeosl.ge, ვაინსტალირებთ, შემდეგ Open-ს მივცემთ და გვიხსნის startups. აქ უკვე ჩამოთვლილია ყველაზე პოპულარული აპლიკაციები და შეხვალთ ნებისმიერ კატეგორიაში: გასართობი, სოციალური ქსელი, Viber-ი, WhatsApp-ი, Instagram-ი და ასე შემდეგ.